გამარჯობა მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენ Brawl Stars-ს ჩემს მეგობართან ერთად, რომელიც სამწუხაროდ ჩემთან ერთად არ არის. არ შემოსულა? ცადეთ. აი მოკლედ. ეს ჩემი მეგობარი არის ის ადამიანი, რომელმაც პირველ დღეს დააგდო სპაიკი, მეორე დღეს კი ემბერი და მე პლუს ბ დაგვიდეთ ლეონი კრაუ აუტა სპაიკი ემბერი ჯინი ბაირონი და არ ვიცი რა ძალიან მაგარი აკაუნტი აქვს ალბათ შემოვა ნუ მოდით აბა ერთხელ ვითამაშოთ solo showdown-ში ნუ უკვე 335 გამომწერი მყავს და ძალიან მიხარია და ძალიან მინდოდა რომ ყოლოდა სულ 335 გამომწერი ასე რომ ჩათვალოთ რომ ეს არის ჩემი ოცნება და აი თქვენ ამისრულეთ ფაქტია რომ ეგრეა აუციე აიგრე მაინც ხო გაგიყვან მოკლედ დაინამაიკით არც თუ ისე პრო არ მართალია მე ვაყანე 20 რანგზე 17 რანგიდან და ასეთი რამე რომ არა თავია პრო ვიყოთ ხო მახსოვს წინა ვიდეოზე ვიღაცა დამწერა დაჰაკულ Brawl Stars-ზე რომ ჩვენ არ გვაინტერესებს შენ დაჰაკული Brawl Stars-ი გადაიღე ჩვეულებრივია და ან თუ არ გაინტერესებს ნუ ყურებ რა აი ერთმა ადამიანმა მოგწერა ეგ და მაგ ადამიანს ძალიან დიდ მადლობას ვუხდი მაგ კომენტარისათვის რადგან თუ მოგეწონათ ის ვიდეო მე ვალდებული ვარ რომ გადავიღო კიდევ ერთხელ იმიტომ რომ იუთუბერი ვარ და თქვენაც მოგწონთ ის უნდა გადავიღო მეც და ანუ თუ მოგეწონათ გადავიღებ თუ არა და არა ჩემი აზრით მოგეწონათ იმიტომ რომ ის არის რომ 320 და რაღაცა ნახვა გქონდა რა ესა 2 თუ 3 დღეში ახლა წარმოვიდგინეთ რამდენი ნახვა იქნება ესა ბანძ ვიდეოს ან საერთოდ თუ იქნება ნახვა ჯერ ეგ თქვით და მე ის რომ ესა რატო იღებ დაჰაკულ Brawl Stars-ში 300 რაღაცა ნახვა გქონდა 22 ლაიქი 40 კომენტარი და ეხლა დავიჯერო ხალხს არ მოსწონს ეს ვიდეო თუ რა არის ხა ნამდვილად არ მჭირა იმიტომ რომ ანუ იმდენი ლაიქი და ის არის მაგ ვიდეოზე რაი იტყობა რომ ხალხს მოეწონა ცოტა ინტერნეტი კი მიჭედოს მაგრამ არ შემჩნევთ და ამიტომაც ხო მე ავტვირთავ ამ ვიდეოებს თუ მოგწონთ და დამწერეთ ამ ვიდეოს კომენტარებში ოპა 10 პაუერკიუბიანი ბაირონი გამაპობს იას ორ წყვია მისრულდა ფაქტია რომ კოდარი ვარ გადავრჩი 40 არა აუგრთხავ დაიხილე რა აუ არა ამას ესროლე აუ და კოდარი ვარ 9 ბოლოს 11 პაუერკიუბია ხალხი ხარას ვიღებ შემდეგი ტაიერი ბიგ ბოქსი რამეში თქვენი მაქვს რომ ხო მოდი შევძდები რაღაცნაირ რამენაირად შევასრულო ეს კვესტი ერთი წუთით პოგვაუღო ცოტა მე ვერ გაჭეტი არ მაქვს სამწუხაროდ მაგრამ ბევრ იმას რა ქვია ბრაულერზე მაქვს ორივე გაჭეტი მაგალითად როზაზე მე მგონი მაქვს ალბათ კი აუ ამის დანგრევა ის რო ეს რა თქმა ოპა კოლტი გაიჩთა კოდარი არ კოლტი დავჰილა ჩემი ტიმეიტი ოკეი
ჩემ teammates დავჰილავ. დავჰილე. ამ ხელს ვაგებ დარწმუნებული ვარ და გადარწმუნებული. მაგრამ ის შემოტევა და ის მოგება. მოკლედ მოდი აბა ჰეისტი ნახოთ ისე თუ არის. ჰეისტში რა მქონდეს ის შევასრულებდი სოციალურ დონეში. იმიტომ რომ ზოლე შევიდოდი და გამოვიდოდი და დავღილევოდი. და რა მარტივად შევასრულებდი მაგ შემთხვევაში. ბული, კოლტი და ბი. არის თუ ისე ცუდი თიმი არ ეთქვა. ანუ ბი არ ვარ მაგრამ ბული საკმაოდ კარგი ბრაულერია, რადგან დიდი დემეიჯი აქვს ახლო რეინჯზე, რაც ჩვენთვის და საერთოდ ჩვენი იმისთვის რა ქვია. მოდი ამ რაღაცას დავარქმევ. რა ქვია? რატო ვარქვა? მოდი сейфი. ასე რომ არ არის ეხა ის ყველაფერი ჩვენთვის კარგი მართალია, მაგრამ ბირო ის არის იმათი teammate არის, ეს არის ჩვენთვის ძალიან კარგი. იმიტომ რომ ერთი ტყვია აქვს რა და ეგეც დაბალი damage-ს აკეთებს, რადგან თუ მწარე ტყვია არ აქვს, double damage-ს აკეთებს, თუ აქვს კიდე მაღალს და შესაბამისად ბიც არ იქნება რა haste-ში კარგი ბრაულერი. ხო, რაც შეეხება კოლტს, არც თუ ისე ცუდი ბრაულერია, იმიტომ რომ ბევრ ტყვიას ისვრის ერთად და შესაბამისად აწყობს ამ teams. კინაღამ. ბიჭო, ვინმე ბულს მიხედეთ, ბული უნდა მოკლა ახლა, თორე ბიჭო, არა, ერთი ტყვია. ოპა, ახლა ისინი მოდიან, იმათი მოკვლაც გვიწევს. ამას ბის უმარტივესად გაუნკლავდები, დავიჰილები. არა, კოლტი. და უცებ სუპერ შევავსე. დი. ამერ მოსწრე. სამწუხაროდ და კინაღამ დავიჰილე. კინაღამ. რა დაბალი HP-ა ჩვენი ისისა. сейфი. წამოღა გავრაშოთ ამ ნუბებთან ამათად. გავყინა ბიმ. ოპაც. როგორც ბრალონდ ნუბი. თუ ბრალ. ხო, რაც ქვია რა. ეს ხელი ალბათ წავაგეთ. ალბათ არა. სად გადავრჩით? არა. Fuck. 112 HP. ბული. მოკალი, ბული. წავაგეთ. პარსა кайფო დავუჰილე ხო იცი? 22,000. მაგრამ ბი არაფერს არ აკეთებდა და თითქმის. 8-bit, გინაცვალ, მშვენიერი კომბო გვაქვს. პაკო არ ვიცი რამდენად კარგია ამ მაპზე. საერთოდ haste-ში, რადგან დაბალი damage აქვს. ბროკი არ არის ცუდი, თავის გაჯეტი, ანა. გადავიფაროთ. მარქოინები რო უფრო დიდ damage-ს აკეთებს. ოკეი. არა, მაინც დავიჰილე 400 HP-ით. დიდ damage-ს გვიკეთებს პენი. არა არსებობს, დაგვერხა. გამაქსული პენი. დაუბრიტოთ ეს თურეთი. ბროკი რატომ მიატოვა? რანუი 8-bit-ია. რაკატანი სამი და დაერხოთ. დაგერხა. არა, მეთქი მომკლათ. დავჰილოთ, მოდი. უცებენ, ბუმ. 1. რაკატანი. სამწუხაროდ დავიბრიდე. ურხელის განმავლობაში ჩვენი ვიდეო უკვე 9 წუთიანია, რაც so bad. ძალიან low არის და მკვდარიც. ბუმ, შაკალაკა. მოკვდი. ბროკი, სუპერი ალმეს როლო. არა. გადავრჩით. Not bad.
not bad. თავრია ჩვენთვის ჰილი და თანჩენი მე რა ვიცი რა მოხდება. ოპალა, კაკალა. გარიგა, სარიგა, უმენესი. ერთი წყვიაც? ავიც არ არის. ავტურე ტომატო. საკაიფოდ ვიხლებთ. მოდი მეგობრებო, შევასრულებ quest-ს და დაუბრუნდები. მეგობრებო და გახსნით ჩვენი მაიმუნური big box. დავთქვი მაიმუნური. დავთქვი. მოდი, იცი რა ვქნათ ახლა? ერთხელ დამშოთ ბიახს. უბრალოდ ცხოვრება შეიძლება. არ თამაშია ვიდეოში ბიახს. და საკმაოდ იშვიათად თამაშობს თამაშობ ბიტი. ასე რომ წამოდი ვითამაშოთ ერთი ხილი. Let's see what's buzzing. Okay. Micro beeswax. I was play. I was got it. Can you be more annoying? This one. Mind your own beeswax. Okay. Sana observe to go. After. It's like a milagros. Okay. Then წარიტყვია. Так вот გება სუპერი. ოიგო. ამის იმეც სულ უკრავთ, მაგას არა უშავს. და გერხა ნუბო. მაგიო. თქვენ პაურტიბიანი ბი? დამახა. არ მომკალას. Fuck it. It's Let's out. Who's don't keep or to be locked. Who's this? Look like 3 satisfactions. Solo, c'est vraiment comme le mot. Abahe da abaho.